Garemos Eronulis agentos informatsiit 21 aprilis chatvlit sakartvelos umetes territoriaze mosaudnelia tsvima elchekit tsalkeul maghalmtian regionebshi tovli zogan zlieri shesetslebelia setqva ikroleps dasavletis mimartulebis zlieri kharisqvaze 2-3 baliani khelva მოსალოდნელმა ძლიერმა წვიმებმა საქართველოს მდინარეებზე შესაძლებელია წყლის დონის მნიშვნელოვანი მატება, ხოლო ქვეყნის მთიან ზონებში მეწყრული პროცესების ჩასახვა გააქტიურება, მაღალმთიან ზონებში თოვლის ვავების ფორმირება გამოიწვიოს. საქართველოს ჰიდროგრაფიული სამსახურის ინფორმაციით ფოთში 21 აპრილს მოსალოდნელია მოღრუბლული ამინდი ღამით ცვალებადი ღრუბლიანობა, დრო გამოშვებით წვიმას უნდა ველოდოთ. ღამით ნისლს, ჰაერის ტემპერატურა დღისით +13, +5 градусы, холо гамит, +10, +12 градусы икнеба. 22 აპრილს მოსალოდნელია მზიანი ამინდი, ღამით ცვალებადი ღრუბლიანობა, ასევე ნისლი. ჰაერის ტემპერატურა დღისით +16, +18, ხოლო ღამით +11, +13 градусы იქნება.